20 აპრილს მსოფლიო ჯაზის საერთაშორისო დღეს აღნიშნავს. ცოტა მეუხერხულებელ ადოს გარეშე რომ საუბრობ ამ თემაზე, მაგრამ სხვა რა დაგვრჩენია. მუსიკა, რომელსაც თავისუფლების მუსიკას უწოდებენ ხშირ შემთხვევაში და მისი დღე 2011 წლიდან დაწესდა და უკვე რამდენიმე წელია საქართველოს უერთდება ამ დღის აღნიშვნას. ძალიან ბევრი ადამიანისთვის ისეთი როგორიც ლადოა დარწმუნებული ვარ, ეს დღე აღნიშნვის ღირსი ნამდვილად არის. ჩვენ სხვა მისი ხათრით აუცილებლად უნდა შეუერთდეთ ამ ყველაფერს და გავიგოთ საქართველოში როგორ აღნიშნავენ ჯაზის დღეს წელს. იუნესკოს ინიციატივით ყოველწლიურად 30 აპრილს მსოფლიო ერთიანდება, ივიწყებს ომს, აზრთა სხვადასხვაობას, დაძაბულობას ქვეყნებს შორის და მღერის თავისუფლებაზე, მშვიდობასა და ტოლერანტობაზე. ეს ჯაზის დღეა, მსოფლიო ჯაზის საერთაშორისო დღე. უკვე მესამე წელია ამ დღეს საქართველოს შეუერთდა. წელს რუსთაველის თეატრში სპეციალურად ამ დღისთვის მოწვეული ლეგენდარული ჯაზ შემსრულებელი კონტრაბასისტი რონ კარტერი ტრიოსთან ერთად დაუვიწყარ საღამოს გამართავს. ამ დღეს 30 აპრილს ნონსტოპ მთელი პლანეტა უკრავს ჯაზს რა ამ დღეს და ამიტომ ძალიან სასიამოვნოა ჯაზი ამიტომ ამოარჩია იუნესკომ რომ ყველაზე დემოკრატიული და თავისუფლების ესეთი ნიმუში ესეთი ჟანრი არის ჯაზი რა თქმა უნდა საქართველოს უერთდება უკვე მესამე წელია წინასწარ გავითვალისწინეთ და ძალიან ძნელი ამ დღეს დიდი არტისტების პოვნა იმიტომ რომ ყველა დაკავებულია მithumetes პარიში მიდიოდნენ მაგრამ წელს ამაყები ვართ იმით რომ მართლაც ვიზეთ შეიძლება ითქვას ნამდვილი ლეგენდა ჩამოდის საქართველოში ეს არის ერთ-ერთი წონიანი ფიგურა და საერთოდ ჯაზის ისტორიაში სასაც რონ კარტერი არის ბასისტი, კომპოზიტორი და მას თავისი ტრიო ჩამოყავს. რონ კარტერი თბილისის საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს, საქართველოს იუნესკოს საქმეთა ეროვნული კომისიისა და საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს მხარდაჭერით სპეციალურად ჯაზის საერთაშორისო დღის აღსანიშნავად ეწევა. თბილისში ჯაზის საღამოს ქართული ჯგუფი The Quintessence რამდენიმე კომპოზიციით გახსნის. ალბათ გულში ეს არის ჯაზი, რომ არ არის მარტო მუსიკა, არ არის მარტო ჟანრი. ის არის ისტორია, ის ნიშნავს ტოლერანტობას, ის ნიშნავს თავისუფლებას. ეს არ ვიცი, მაგრამ პირადად მე ასე ვფიქრობ, რომ ის არის ძალიან კარგი სიმბოლო ეს ყველაფრისთვის და ის დღე დიდი იმედი მაქვს, რომ 30 აპრილის 30-ში ერთად ვიქნებით და მშვიდობის დღე იქნება და არ ვიცი მე ვფიქრობ რომ არ არის პატარა საქმე რომ რონ კარტერი აქ იქნება თბილისში. ფარესის გარდა ალბათ თბილისში იქნება ეს ყველაზე დიდი კონცერტი. ჯაზის საერთაშორისო დღე 2011 წელს იუნესკოს გენერალური დირექტორის ირინა ბოკოვასა და იუნესკოს კეთილი ნების ელჩის მუსიკოსის ჰერბი ჰენკოკის ინიციატივით დაწესდა. ჯაზის დღეს მსოფლიოს რამდენიმე ათეული ქვეყანა აღნიშნავს. წელს ამ დღისადმი მიძღვნილ მთავარ გალა შოუს პარიზში იუნესკოს შტაბ-ბინა მას ფიცლობს. საქართველოში კი ყველაზე თავისუფალი, ყველაზე მშვიდობიანი და ყველაზე ტოლერანტული საღამოს შემდეგ რონ კარტერი ქართველი სტუდენტებისთვის მასტერკლასს ჩაატარებს.